შემობრძანდით, ახლა გაჩვენოთ საძინებელი ოთახი. დიახ. აქ უკვე დილიდან აბსოლუტურად არის საღამო. საღამოს არის ღამე და ღამე არის უკუნი ღამე. და შემდეგ მეორე დილითაც იწყება საღამო, მზე არ შემოდის უკვე რამოდენიმე წელია. დაიჟანგა იქეთ ფანჯრის რაფები, დაიჟანგა ფანჯრის საკეტები და ეხლა შეხედეთ ჭერს. სახურავი რო ჩამოვარდა, ჩამოინგრა ეს, მე აქვე ვიწექი. ეს იყო 12 აპრილის ღამის 2:30 და ჭაღი ჩამოვარდა, დაიმსხრა, დაიმტრა და ყველაფერი მეც მივიღე ტრამვა, ეგრეთ წოდებული ჭაღის იმ ნამსხვრევებიდან. ეს ყველაფერი გაუსაძლისი სიტუაცია უკვე ემუქრება ჩემ სიცოცხლეს. იმიტომ რომ ჯანმრთელობასთან მიმართებით უკვე გაუსაძლისი არის. იმდენად დარღვეული არის ნორმები უსაფრთხოების, რომ რაღაც მეცხრე სართულიდან გადმოვარდა რაღაც საშინელება, არ ვიცი რა და ჩამოანგრია სახურავი და ჩამოინგრა ჭერი მთლიანად, ესე ჭაღით, რომელიც დამეცა მთლიანად სხეულზე თავის გარდა და ძალიან სქელი საფარი მეფარა, იმიტომ რომ სახლი ვერაფრით ვერ გავათმე ამ ცუდამინდებში და ზამთარში და იმ სქელმა საფარმა გადამირჩინა, რომ აი დამიმსხვრევდა ყველაფერს და ჩამილეწოდა გულმკერდსაც და ყველაფერს და გადავრჩი. და რომ წამოვხდი რაღაც გაუგნებული, ჯერ ვერ მივხვდი რა ხდება. და მე რო რაღაცა ხმები გავიგონე ეს რაღაც სიმძიმეების და ფეხი რო ჩავდგი ფეხსაცმელში, მთლიანად დამესარა ფეხის ტერფი და ქუსლებით, რომ ეს ჭაღის ნამსხვრევები იყო შიგ ჩაცვენილი. გადავრეკე ხელად 112-ში. იმ წელს შეიქმნა რეაგირება, მოვიდნენ მაშველები, პოლიცია, სასწრაფო. სასწრაფო ამჭირვებია და ეს მაშველები რო ავიდნენ სახურავზე, გაოგნებულები იყვნენ, რომ ეს ისეთი რაღაცა იყო ჩამოვარდნილი იქიდან, რომ და მომილოცეს, რომ მე გადავრჩი. არაერთხელ მიმართე მათ ამ ხნის განმავლობაში და ყველა მოწვეული მყავდა აქ ჩემთან და ყველა უკომენტაროდ ტოვებდა, იმიტომ რომ ძალიან კარგად ხედავდნენ იმ დარღვევებს, რაც ხდებოდა, თუ სანიტარული, თუ უსაფრთხოების. და მე კლიმატური პირობები არ არის კიდე გათვალისწინებული. სუბტროპიკული ზონაში ვცხოვრობთ. ტენიანობა ძალიან სველია ყველაფერი, ტანსაცმელიც, ქვეშაგებელიც, კედლებს, კიბეებს, ყველაფერს მოედო ხავსი. ყველა ხუჩავაც მიღება ქონდა და ამ ხნის განმავლობაში, რასაც ქვია 3 თუ 4 წელი, მხოლოდ 4-ჯერ მიმიღო. და უკაცრავად არ მინდა რომ ჩამომერთვას თითქოს მე ვიღაცას ვასმენ და არა. და ერთ-ერთი შეხვედრა რომ მინდოდა, შემომითვალა პოლიციის დაცვით. არ სურს ჩემი მიღება. და იქ კიდე სხვა ნიუანსები. ვის არ სურს თქვენი მიღება? ზოიძეს, ქალაქის მერს, რომ ჩემი მიღება არ სურდა. რატომ თქვენი? რატო? ჩემი აზრით მე ვიცი რატო. იმიტომ რომ პირველად ვიზიტზე რო ვიყავი მასთან. სწორი პასუხი ვერ გამცა და მხოლოდ მითხრა რომ ესო კანონიერად არისო და ყველა ბერკეტები არის ამისო. რომ აქ აშენებული იყო. მე ვთხარი ძალიან გთხოვთ მე გელოდებით ობიექტზე და მე ჩემი მხრიდან ვნახოთ ერთად რა ხდება სინამდვილეში. ეს იქეთ ფასადური მხარი არის ამ შეეგრეთ წოდებული შენობა. ჩემი მხრიდან ეს არ არის ფასადი. ჩემი ეზოდ სახლი ყველაფერი გამიხადეს უკანა ეზოდ და უკაცრავად და სანაგვე ბუნკერად. იქედან ცვიოდა ყველაფერი და აქ თვითონ მშენებელი ძალიან კარგი პიროვნება არის ზედამხედველი მშენებლების თვითონ რამოდენიმეჯერ გამოაგზავნა ბიჭები რომ აქ აელაგებინათ ყველაფერი ცვიოდა სამშენებლო მასალად. აბსოლუტურად იქ რაღაც ესე იგი ცემენტის შენაზავს რო აკეთებდნენ, ყველაფერი ცვიოდა ჩემ სახლში, ჩემ კიბეზე, ჩემ სახურავზე. ნებართვას ხელი მოაწერა ლევან ზოიძემ და მითხრა რომ მოვთხოვე უკვე პასუხად რომ რატო არ იქნა ჩემი მხარის შესაძლებელი, მე ვენდობი ჩემს არქიტექტორს. და ქალაქის მთავარი არქიტექტორმა პირველად უარი მითხრა რომ არა, თან მოლაპარაკება იყო ორჯერ, მანამ სანამ დაიწყებდნენ და მე ვიყავი უარზე. იმიტომ რომ აი ამოდენა მშენებლობისთვის ეგრეთ წოდებული ის მხარეც, სადაც ეს აშენდა, გორი პარამეტრები და ყველაფერი რაც გონი დაუშვებელია. იმიტომ რომ არ არის ის სივრცე, რომ ამოდენა სახლი აშენდეს. ყველანაირი უფლება არის დარღვეული ჩემთან მიმართებით,
კანონის სახელით მელაპარაკებიან და გამირბიან. უკვე არავის არ უნდა ჩემთან საუბარი და შეხვედრა. ჩემთან არა, სიმართლეს და მე არავის არ ვუსურვებ განცდებში და ესეთი დათრგუნულ ცხოვრებაში. მე ვარ ურთულეს სიტუაციაში ამ წუთას, ძალიან ურთულესში. მე არ მინდა მატერიალურზე არ არის, მე უკვე სიცოცხლე მინდა. მე მინდა ვიცოცხლო.